დაუშჯელობის სინდრომით გათამამებული ოცნების აქტივისტები და დანაშაული პირდაპირ კამერების წინ. დაუშჯელი აქტივისტები არჩევნების მეორე ტურზე კიდევ უფრო აგრესიულები გახდნენ. სიტყვერ შეურაცხყოფასთან ერთად მმართველი პარტიის მომხრები არ ედიდებოდნენ ღია თავდასხმებს და ფიზიკურ ანგარიშწორებას. მათ წახალისებას კი პოლიტიკური ლიდერები არამხოლოდ მოწოდებებით ახდენდნენ, არამედ თავადაც უშუალოდ იყვნენ ჩართულები ჟურნალისტების შეურაცხყოფასა და ჩაგვრაში. ინციდენტებში დეპუტატები და ადგილობრივი მაჟორიტარები ფიგურირებდნენ. Salome Chadunelli მოგვიყვება ახლა კონკრეტული ფაქტების შესახებ, როგორ ცდილობდნენ ხელი შეშლას, როგორ ესროდნენ ქვებს, როგორ ეხებოდნენ და ძალადობდნენ ფიზიკურად, ან როგორ მიაყენეს შეურაცხყოფა ჟურნალისტებს პირდაპირ კამერების წინ. Salome, გისმენთ. Formulas holod at jurnalist, atamde jurnalist, șeușales, helis, arceanu banze. Mușa opistros, ta opirispirit nesituerat, ta fizicurat. Este opirispirit pe biseria, criticul imediat, jurnalist, pe biserie, unde gori mi martule bitari s-a interesat, da, asta e o formulă să șem trovașiță. Ertim hrib, coordinator, bi ustor de bodem fizicurat, jurnalist, pe smeorim hrib, i-am proces și tava chartul iren, cartul iot, ne bis lidere, bi-an adgilobrivi, majoritare, bi. Amagalitat, formula jurnalist, tia Tetrașul stau pe rispir, dacă ar fi fost nebis deputat, Irakli Daci, Beraia, de Revoluție, Smotkobași, da, Dana Șaula, da, cum s-a asebe s-a interesuar, în momentul în care s-a cartul fost nebis, se hmarebia, natkul de businessmene, Magalita, da, se vetruie pe jurnalisti, coerate, scaheci, fizicura, stau pe rispir, da, adgilo privi, businessmeni, da, amdrom, deria, gireba, art, cert, faxa, da, tu șolo, cartul e biarian, aram holot, coordinator e biaramet, cartul fost nebis, armo, matgenlebit, poliția nebis, garia, gireba, armoholia. Asta e Marta Curaspetian, pe ca o dișari am mult odată utra roma o să da srulebda, adică zei o poliția, jurnalista vi, covela și am hoa și mult odată poliția. Zia gire bisken, tum sa sa marta dam sa webi, ara per sara ca tepne da umok pe dobit cam urci odne. Irakli Daci Bera este ცნობილი კადრი არსებობს, მაგალითად და ვიდეო, როგორ მეძახის პირდაპირ ნაციონალური მოძრაობის ზონდერს და მეუბნება იმას, რომ თურმე მევაწყობ რევოლუცია. Თუმცა რევოლუციას, თუმცა ამ შემთხვევაში ქართული ოცნება და მისი მხარდამჭერები კიდევ უფრო შორს წავიდნენ, გარდა იმისა, რომ ზონდერი გვეძახეს და რევოლუციის მომწყობები, ამასთან ერთად იყო მალხაზ ჯანაშია, ეს არის ძალიან ცნობილი ბიზნესმენია, რომელსაც დიდი ბიზნესები აქვს რუსეთში, პირდაპირ მოვიდა და ასე კამერები თვალწინ გადანაშაულებდა იმაში, რომ თურმე მე ვარიგებდი საარჩევნო უბნებზე ფულს და ვცდილობდი ადამიანების მოსყიდვას ერთიან ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის სასარგებლოდ. Იყვნენ ასევე პოლიტიკოსებიც და ჩვენ ნახეთ ხომ იგივე ბექა ოდიშარიას кейსი, რომელიც განსაკუთრებით ჩვენი ტელეკომპანიის მისამართით იყო განწყობილი აგრესიულად. Აი ერთ-ერთ კადრში კარგად ჩანს, როგორ ვუთითებ და ხმაც ისმის ვეუბნები, რომ აი ეს ადამიანი უშვერი სიტყვებით გვლანძღავს. Იგინება იმ ასე ვთქვათ ფიზიკურ ძალადობაში მოდის ჩვენთან და განარიდეთ რატომ არ გაგყავთ და სად არის კითხვა ისმის ასეთი ანუ სიმპტომი ამართლაც ის რომ საპატრულო პოლიციის ხელმძღვანელები მედიაზე არ რეაგირებენ როდესაც აგრესიულად არიან განწყობილი ადამიანები ეს ადამიანი ვინც მე ფიზიკურად დამიპირისპირდა და დამიზიანა ტექნიკა დამარტყა ხელი მთელი დღის განმავლობაში მაყენებდა შეთქვეს შეურაცხყოფას არის საკმაოდ გავლენიანი ბიზნესმენი თელავში შოთა დემი ნაშვილი რომელიცაც არ დაუმალავს ჩემთან შუა დღეზე ინტერვიუში არ დაუმალავს უკვე მე ქართულ ოცნებას ვეხმარებიო საარჩევნო უბანზე კარებთან იდგა ადამიანი და გასცემდა რაღაც განკარგულებებს და ავერბოვკებდა ასე ვთქვათ იქ ქართული ოცნების მხარდამჭერებს რა Criticul mediaze tautas chmis meore scenarii tauari gmirebi, cartul jos nebis mhardam cerebi, cola suit snobili, coordinatore biarian romlebi subneftan iqnen mobilizebuli meore turshi, magalitat formula jurnalist liga lejava sertertma organizat ormas romlsat stan, siebi konda ceskos samakido siebi, kva es rola aseve David Manias, fizikurat gaustortnen da shevrat opas aqenebnen, cartul jos nebis coordinatore bi, ik mqopma policiam ki araperi moimokmeda gamozieba arari აღწებული ამ შემთხვევაზე გამოდება დაიწყო ერთადერთ შემთხვევაზე რომელიც ეხება ბათუმში ფორმულა ჟურნალისტზე თამარ თედიაშვილზე თავდასხმას ფიზიკურ შეურაცხყოფას და სიტყვიერ შეურაცხყოფას უფრო კონკრეტულად თამარ თედიაშვილს თმა მოკაჩა ქართული ოცნების წარმომადგენელმა იქამდე კი ხელს უშლიდა მუშაობაში და ასევე ქვაეს როლეს მის მანქანას რომელსაც გადაადგილდებოდა უბნებზე გამოდება ორი მუხლით არის დაწყებული სხვისი ნივთის დაზიანება ფიზიკური ძალადობა და პროფესიული Mă rog, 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 mă
Amitom da guziana mancana, șemdeg cu ea, medamien, camoi sarcelen schobi, mă guacanez fizic urișa urat scopa, mă guacanez citroierișa urat scopa, samartal de zanzalian, sudia ispactira, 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 ჩვენ მოუწოდებდით, რომ ემოქმედათ თავიანთი უფლებამოსილების ფარგლებში, თუმცა რეაქცია არ ჰქონდათ საერთოდ. კადრებში ჩანს ისიც, რომ ის მოშორებით არის ჩემგან და მე მას არ მივყვებით, არ ვცდილობ, რომ გავახიზიანო და ზედმეტი დაპირისპირება გამოვიწვიო და შორიდან მესურის ქვას გაუგებარი მიზეზით. რაღაც პერიოდის შემდგომ ჩვენ უბანი დავტოვეთ და შევეცადეთ, რომ სიტუაცია ჩვენით გაგვენა იტარებინა, იმიტომ რომ ადგილზე არ იყო არც სამართალდამცავები. Ჟურნალისტებს, რომელზეც იძალადეს მეორე ტურის დროს პიტის სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს, არ აქვთ მოლოდინი, რომ სამართალდამცავი უწყებები დროულად გამოიძიებენ ამ საქმეს და ბოლომდე მიიყვანენ, ისევე როგორც მოხდა ჩემი кейსის შემთხვევაში, როცა ზუგდიდის უბანზე გადავიღეთ ელექტროშოკით პირი, რომელიც ფორმულას გადამღებს ჯგუფს ემუქრებოდა. ეს ადამიანი არათუ დააკავეს ან მიიღეს სამართლებრივი ზომები, რომელიც არის გათვალისწინებული კანონით, უფრო მეტის არამედ ის მთელი მეორე ტურის განმავლობაში გადაადგილდებოდა ზუგდიდში, ეწეოდა აგიტაციას ქართული ოცნების სასარგებლოდ და მეორე ტურზეც ფორმულას კამერამ კვლავ დააფიქსირა იგივე პირი, ისევ ელექტროშოკით საარჩევნო უბანზე. ამ ფაქტით კი ყველაფერი ნათქვამია. Cartea am dat fixirea 19 fakti, rodosat mohta jurnalistების უფლებების დარღვევა, მოხდა მათთვის სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფის მიყენება. Და არსებობს განწყობა, რომ მედიის წარმომადგენლებზე ძალადობა დარჩება დაუსჯელი, ამაზე მეტყველებს ის ფაქტები, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ხორციელდებოდა და არ ხდებოდა ამ ფაქტების გამოძიება ან შესაბამის პასუხისგებაში მიცემა კონკრეტული დამნაშავეების. Ასევე მაგალითად 5 ივნისის მოვლენების შემდეგ ჩამოიხილეთ, რომ ორგანიზატორებიც არ არიან დღემდე ჩილები, არც ყველა დამნაშავე არ არის დაშლილი და ზოგადად აი ამ მიდგომამ, რომელიც აქვს ხელისუფლებას ამ საკითხების მიმართ, გამოიწვია ის, რომ კიდევ უფრო მეტად ხდება ჟურნალისტების უფლებების დარღვევა. Organizația Media Advocatirebistvis akveqneb specialur ganzkhadebas, gmobs kritikuli medii jurnalistebze zaladobas da kheli sheshlas, mouzodebs sagamodzieba uzqebebs mokmedebisken da aseve martvel zalas da premier ministr prezidenttan ertat gavtselon kritikuli mediis mkhardamcheri ganzkhadebebi.